და ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოусმინოთ დავით უსუფაშვილის განცხადებას. ჩვენ მას ვრთავთ და მოვისმენთ რა კომენტარს გააკეთებს რესპუბლიკელების ლიდერი. შეგახსენებთ, ეგზითპოლების მიხედვით ვერც რესპუბლიკელები ლახავენ არჩევნო ბარიერს. მოგესალმებით და პირველ რიგში გისურვებთ მშვიდობიან ღამეს და მშვიდობიან დილას, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი ღამეა ახლა, როდესაც ჩვენ საუბრობთ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე 3700-მდე საარჩევნო უბანში მიმდინარეობს ხმების დათვლა. ამ საქმით დაკავებულია ათასობით კომისიის წევრი, დამკვირვებელი და მე მინდა პირველ რიგში მათ მიუმართო ყველაფერი იყონონ იმისთვის, რომ აბსოლუტურად ადეკვატურად იყოს ასახული არჩევნების შედეგებში ის, რაც საქართველოს მოქალაქეებმა გადაწყვიტეს. დაითვალოს ყველა ბიულეტენი, შეჯამდეს შედეგები, შედგეს ოქმები და ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისიისგან მივიღოთ არჩევნების წინასწარი შედეგები. ამ მომენტამდე მე, როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, არანაირ კომენტარს არ ვაკეთებ არჩევნების შესაძლო შედეგებთან დაკავშირებით. ეგზითპოლები სხვა ყველა მოვლენა, ეს არის შესაძლოა საინტერესო იმისთვის, რომ ვიფიქროთ რა ტენდენციებია, მაგრამ კონკრეტულ შედეგებზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ მას შემდეგ, რაც უფლებამოსილი საარჩევნო ადმინისტრაციის ორგანოებისგან გვექნება მონაცემები. ამიტომ დღეს მე არ და ვერ გავაკეთებ ვერანაირ პოლიტიკურ შეფასებას იმის თაობაზე, ვინ არის პარლამენტში, რა კომპოზიციის იქნება მომავალი საკანონმდებლო ორგანო, რის გამო ხდება ის, რომ ვიღაცა შედის პარლამენტში, ვიღაცა ვერ შედის, ან საერთოდ როგორ წარიმართა წინასაარჩევნო კამპანია, საითმიდის ქვეყანა და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე მოგახსენებთ ხვალ პოლიტიკურ პროცესებზე. დღეს მინდა შევეხო მხოლოდ ტექნიკურ საკითხებს და მინდა კიდევ ერთხელ ყველა პოლიტიკოს, ყველა პარტიას თხოვო, რომ საარჩევნო საკითხებში დაიცვან საარჩევნო კანონმდებლობა. დავიცვათ თითოეული ხმა. მე მინდა მივმართო რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს საარჩევნო კომისიაში. დავიცვათ ყველა პარტიის ხმა თანაბრად, რესპუბლიკური პარტიის მიერ მიღებული ხმები, ასევე სხვების მიერ მიღებული ხმები. ჩვენი მონაცემებით რესპუბლიკურ პარტიას აქვს უკეთესი შედეგი, ვიდრე ჩვენ ამას გვიწინასწარმეტყველებენ სხვადასხვა ეგზითპოლები, მაგრამ მე ამით არ ვაპირებ ახლა სპეკულაციას, კიდევ მეორემ დაველოდებით ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ წინასწარ შედეგებს. მანამდე კი ამოცანა არის ის, რომ ყველა ბიულეტენი დაითვალოს სათანადოდ. თუ არის რაიმე დარღვევა სადმე, რაიმე ნიშანი იმისა, რომ სადმე რაიმე მოხდა, ან შეიძლება ხდებოდეს ამ წუთში, ეს უნდა აღიკვეთოს, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა თავისი არჩევანი გააკეთა საარჩევნო ყუთთან მისვლით. ახლა ჩვენი სახელმწიფოს კომისიების და ყველა სამოცანაა ეს ყველაფერი ადეკვატურად ავსახოთ შედეგებში. დანარჩენ თემებზე, როგორც მოგახსენეთ, პოლიტიკურ პროცესებზე, რამგანაპირობა ეს, ის, შედეგი, მომავალი როგორი ექნება ქვეყანას, ამაზე ხვალ ვისაუბრებთ რესპუბლიკური პარტიის სახელითაც, პირადად ჩემი სახელითაც და გვექნება საშუალება ძალიან ბევრ რამეზე მსჯელობის. დღეს მნიშვნელოვანია ხმების დაცვა, ხმების ადეკვატურად ასახვა საარჩევნო ოქმებში. მე მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ მოქალაქეს, რომელმაც ამ ძალიან რთულ არჩევნებში მისცა ხმა რესპუბლიკურ პარტიას, რესპუბლიკური პარტიის კანდიდატებს საქართველოს პარლამენტის არჩევნებში, აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში, გამგებლების საკრებულოს წევრების არჩევნებში. დიდი მადლობა ყველას, ვინც მხარი დაგვიჭირეთ. ეს მხარდაჭერა იქნება ადეკვატურად ასახული ჩვენს შემდგომ საქმიანობაში. დიდი მადლობა ყველას, ვინც საარჩევნო კომისიებში მუშაობდა და ახლაც აგრძელებენ მუშაობას, დამკვირვებლებს, ყველა იმ აქტივის, რომლებიც ენთუზიაზმით ყოველგვარი სხვა დამატებითი მოტივაციების გარეშე იყვნენ ჩართული ამ ძალიან სერიოზულ და მნიშვნელოვან ბრძოლაში. ჩვენ ერთად გავაგრძელებთ პოლიტიკურ ცხოვრებას, კონკრეტულად სად და როგორ ამის თაობაზე ხვალ ვისაუბრებთ. ახლა მე მზად ვარ გიპასუხოთ რამოდენიმე კითხვაზე, თუ გაქვთ რაიმე დასაზუსტებელი. დიახ. პარტია, რომელზეც თქვენ მე მიმანიშნებს, ჰუმანიზეიმა პირველი ადგილი ამ არჩევნებში, მე არ ამგონია ამას რაიმე დიდი ეგზითპოლები და გამოკითხვები შეიძლება სჭირდებოდეს. ჩვენ დიახ, ყველამ ვიცით, ყველამ ვიცოდით, ვინ იქნება ამ არჩევნებში პირველი და მე პირადად არც იმაში მეტყარება ეჭვით, ვინ იქნება მეორე. თუ ვინ მეზეიმოს, ორ ეს არის საკმაოდ ადვილად პროგნოზირებადი იყო ამ პროცესში პირველი და მეორე პოლიტიკური ძალის ვინაობა.
და თუ ამაზე იმობს ვინმე, მე ამასთან არანაირი პრობლემა არ მაქვს. რაც შეეხება კონკრეტულ შედეგებს, მე მგონი ყველა დაელოდება ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ არჩევნების შედეგების შეჯამებას და ამის შემდეგ იქნება კონკრეტული ზეიმი. კიდევ მეორე, პირველი ადგილი ზეიმის, ასე ვთქვათ, საშუალება თუ უფლება თუ არ ვიცი, საფუძველი იმ პარტიას, ვისაც რომელსაც თქვენ მიმანიშნებთ, ქონდა შეიძლება გუშინაც. Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დასმულია წერტილები, გამოყვანილია შედეგები და კონკრეტული ადამიანები უკვე პარლამენტში არიან. ძანეთ, გისმენთ. Რაც შეეხება საბურთალოს მეექვსე საარჩევნო ოლქს, ეგზითპოლებმა მასთან დაკავშირებით მე ეგზითპოლებზე უკვე მოგახსენეთ, მე ამ დეტალებზე არ და ვერ ვისაუბრებ. ერთადერთ რამეზე ვიტყვი, მხოლოდ პოლიტიკური შეფასების ნაწილში, დანარჩენზე ხვალ ვისაუბროთ. მე მგონია, რომ ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა ძალიან დიდი მონდომებით შეასრულა ის როლი, რაც მას ამ არჩევნებში განუსაზღვრა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა. და ეს იყო როლი საფრთხობელის. მიხეილ სააკაშვილმა ეს როლი წარმატებით შეასრულა და ძალიან ბევრი შედეგი ამ არჩევნების იქნება სწორედ ამითი განპირობებული. დანარჩენი ეგზიტპოლები, შედარებები, ანალიზები ამის თაობაზე ხვალ. მარნეულში იყო სრულიად უმსგავსო მოვლენები. მე ვთვლი, რომ კარგია, რომ ბევრგან არ იყო ასეთი მოვლენები, ცუდია, რომ იყო მარნეულში. მე როგორც ვიცი, სამართალდამცავი ორგანოები მობილიზებული არიან და გაარკვევენ რა მოხდა კონკრეტულად, თუ ვინმე დანაშაული ჩაედინა. რაც შეეხება უშუალოდ არჩევნების შედეგებს იმ კონკრეტულ უბნებზე, ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის კომპეტენცია და გადასაწყვეტი. მე ერთადერთს ვიტყვი ისევ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციებისგან, კომისიის წევრებისგან მე დღეს ამ წუთში ველი განსაკუთრებულ ყურადღებას. ყველა იმ შესაძლო დარღვევისადმი, რომელიც შეიძლება მოხდა, რომელიც დაფიქსირებულია საჩივარშია, იქ ბიულეტინების რაოდენობა იქნება თუ ხუთთან დაკავშირებული საკითხები თუ ნებისმიერი სხვა. შეკითხები არის კიდევ ერთის და მორჩა. ანუ აი ესეთი მოთხოვნასთან დაკავშირებით, გამგაზეთი მოთხოვნა, რომ განსაკუთრებით დაიცვა თქვენს პროცესს, თქვენს პარტიასთან დაკავშირებით ყველანი სერვისული დარღვევიდან დავით ინფორმაციები შესაძლოა მოხდეს რამის გასაკეთებლად. გამთ ესეთი მოლოდინი არჩევნებში, როგორც წესი, ერთი პარტია არ არის ხოლმე დაჩაგრული. თუ ვინმე რამეს აყალბებს, ეს არის ყველა სხვა პარტიის წინააღმდეგ მიმართული. ამიტომ ამ საკითხში ყველა პოლიტიკური პარტია უნდა ვიყოთ ერთმანეთთან სოლიდარული. მე არ ვთვლი, რომ რესპუბლიკური პარტია არის კონკრეტული სამიზნე ვინმესი. ამ შემთხვევაში გაყალბებას გულისხმობთ, რომ პოლიტიკური სამიზნე რომ იყო, ეს ჩვენ ვნახეთ მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. მაგრამ არჩევნების შედეგების ადეკვატური ასახვა საბოლოო ოქში, ეს არის ჩვენი ყველას საერთო ინტერესი. და ამ საკითხში მე მგონი ყველა პარტია და კომისიის წევრი უნდა ვიყოთ სოლიდარული. დიდი მადლობა, დანარჩენზე ხვალ ვისაუბროთ. ეს დავით უსუფაშვილი იყო პარლამენტის ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარე და რესპუბლიკელთა ლიდერი. მან განაცხადა, რომ შეგნებულად არ ილაპარაკებს, არ იმსჯელებს ეგზიტპოლის შედეგებზე, არც ერთი ეგზიტპოლის შედეგზე ის დაელოდა.